გამარჯობათ მეგობრებო, ჩემი დედაშენისთვის რაღაცა უნდა გავაკეთო. TikTok-ზე Starboy-ს დააფოლოვეთ. Star დაბლა ტირე და boy. მეტი რა გითხრათ? მოდი ესე იგი, ჩემი დეიდაშვილია 6 საათის წინ წავიდა და თანა ერთი ლაივზე ჩავერთე. ლაივი თუ ერთი TikTok-ის ვიდეოზე ჩავერთე და დალაიქებული და დაფოლოვებული მაქვს. ხო და თქვენც მინდა რომ დააფოლოვოთ. იმიტომ რომ ჩემი საყვარელი დეიდაშვილია, მეტი რა ვთქვა. Hello, ეხლა არ დატროლავ. ძმა. აქ რა ქეოსი ხდება? ალელუია. რაღაცა. მართლა მჭირდება რომ სტარ დაბლა ტირე ბოის დააფოლოვოთ, რომ 45 თუ ვიღაცამ გაიგო თავისი პასუორდი, Roblox-ის პასუორდი რა. ესე იგი? მერე Robux-ი მოსტაცა. და 45 თუ რამდენიღაცა Robux-ი გადარჩა. ხო და მინდა რომ დააფოლოვოთ რა. შენ რომ მოკეტო და თუ ბოდიშით მეგობრებო. ერთი პრობლემა მაქვს თანა. მე დამაფოლოვეთ, ჰა. მაშინ გადაობები არა თქვა ეხლა რა. ხო და ეხლა ჩემი დეიდაშვილი ცუდად მიდის თავისი რობუქსები, ესე იგი ჩემი დეიდაშვილისა იგივე რა. და მართლა დააფოლოვეთ რა, ოღონდაცა ეხლა აი ეს TikTok-ზე არის. უეცველი. აუ ეხლა არ შეეძლო თქო ეხლა რატომ ისრულე ეს? ერთი სრული მაქვს ეს აი ეს ლობი ერთი წუთი მე დავბრუნდე მეგობრებო, ეხლა ეს ალელუია, ამაზე არ უნდა გაინდიცრეთ.